ნახდება გდანის ციხეში. დღეს გდანის მერვე საპყრობილეში პატიმრები სასულიერო პირებმა მოინახულეს. ისინი საჯელახსულების დაწესებულების ყველა კორპუსში იმყოფებოდნენ პატიმრებს სასულიერო პირები თავად გაესაუბნენ. მათთან ერთად ციხეში შევიდნენ ჟურნალისტები. საპყრობილეში იმყოფებოდა ჩვენი კორესპონდენტი თიკა ანდღულაძე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში საუბრებს. თიკა, რა სიტუაცია დაგხვდა და რა საცხადებენ პატიმრები თქვენთან საუბრისას? მოგეხსენებათ, რომ დღეს დილით გიორგი ტუღუში იმყოფებოდა გლდანის ნომერ მერვე სასჯელახსრულების დაწესებულებაში, რომელსაც ჟურნალისტებმა მიმართეთ თხოვნით, რომ სასულიერო პირებთან ერთად ჩვენ ჩევსულიყავით ციხის შიდა პერიმეტრზე. გიორგი ტუღუშმა ეს თხოვნა დააკმაყოფილა და ჟურნალისტები პირველად შევედით უშუალოდ საკნებში. ჩვენ მივედით, ჩვენ ქონდა საშუალება მივსულიყავით კართან და კარს მიღმა მყოფი პატიმრებისგან უშუალოდ მოგვესმინა ის განცხადებები, რაზეც მათ საუბარი სურდათ და ზოგიერთმა მათგანმა პროტესტის ნიშნად პირიც კი ამოიკერა, რადგან როგორც პატიმრები ამბობენ, გარეთ გამოსული ინფორმაციის ნაწილი არ შეესაბამება სიმართლეს, რომ ყველაფერი წყნარად არის და რომ მათ საფრთხე არ ემუქრებათ. მართალია, პატიმრები ამბობენ, რომ ბოლო სამი დღის განმავლობაში მათზე ფიზიკური ზეწოლა არ განხორციელებულა და არავინ უცემიათ, თუმცა ისინი ამბობენ, რომ ბევრი ციხის ის თანამშრომელი, რომელიც აქამდე შემჩნეული იყო პატიმრების წამებაში და ცემაში, კვლავ იმყოფება ციხის შიდა პერიმეტრზე და მათგან ისმის მუქარები, რომ როდესაც ჟურნალისტები დატოვებენ ტერიტორიას და ასევე საზოგადოებაც დაივიწყებს ამ თემას, არჩევნების შემდეგ მათზე ზეწოლა კვლავ გაგრძელდება. ასევე პატიმრები ახერხებდნენ, რომ რამდენიმე წუთის განმავლობაში ჟურნალისტებისთვის ესაუბრათ იმაზე, თუ რატო ხორციელდებოდა ასეთი წამება და ცემა. ზოგიერთი მათგანი ამბობს, რომ პოლიტიკური ნიშნით ხორციელდებოდა მათზე ესეთი ფაქტები. ზოგიერთი კი ამბობს, რომ თუ კი ადრე ქურდების გინებას თხოვდნენ, დღეს ზოგიერთი ციხის თანამშრომელი მათ აიძულებს, რომ ბიძინა ივანიშვილს აგინონ. პატიმრები ასევე იძახიან, რომ მათ პირადობის მოწმობებსაც თხოვენ, რათა ეს არჩევნებში გამოიყენონ და ასევე მათ ოჯახებთან რეკავენ და თხოვენ, რომ მათი პირადობის მოწმობის ნომრებიც ჩაიწერონ. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის განცხადებები, რომელიც მოასწრეს პატიმრებმა რამდენიმე წუთში მოეწოდებინათ დროებით შესული მედიისთვის. აი ეს ჯალათები პროსტო მოგვაშვენ, დღესაც ბევრი აქ მუშაობს იქიდან. დღესაც აქ მუშაობენ ცე პირველზე ლისი და ყველა მახო, სახლად მახო ქვია, ისე ლისის ეძახიან პატიმრები ზედმეტსა. ჯალათი პირველი ოლიგარხზე ვარ ეცი და ყველაფერი. შიმშილობთ უკვე დღეს გამოაცხადეთ აქეთ და წაგვყვანთ. შიმშილობა არ გინებთ და შეიძლება და შიმშილობა. არ მიყევოთ აბრუში გვამბობენ. მამაო, ადრე იყო რომ გვეუნებოდნენ ქურდებში აგინოთ, ეხლა გვეუნებიან ბიზნესში აგინეთო რა. არ შეაგინებდა, ცემენ კლავენ რა. აი ეს კაცი ახლა აქ ვიძაყობა, თქვენ იმას არ მოუღია მონაწილეობა, მარტო აქ ალიკა არის, იმას არ მოუღია ბიჭი ვერიტყვის მაგას, ვერსეთი პატიმარი თორე დანარჩენი, ყველა ოფიცერი მონაწილეობას იღებდა მაგაში. ტუბიკიანები ვარ, საავადმყოფოში არ მეყავთ, შიმშილობთ. პირადობები მიგვითხეს, პირადობები მოგვეტანა, რომ მიშა სააკაშვილის მიგვეცახმა, თუ არ და 0-დან 6 წუთამდე დაგიმატებთო რეჟიმის დარღვევისათვის, დაგიმატებთო. მაგას გქონდა პირადობთ ოჯახის წევრები. არა, მარტო ჩვენ პირადობა ჩვენ პირადობებს კი ოჯახ ჩვენ დაგვარეკინეს, გამი გვარეკინებდნენ პირადობებს, ზე მოშევა არ ყოფილა დარეკვა გამი, გამი არ გვიზარ 8 საათამდე გვაქვს დარეკვა, გარეკინებდნენ იმ შემთხვევაში და ვისაც სუბუქი მუხლები ჰქონდა იმათ, ძირითადად 5 წლამდე ვისაც ჰქონდა იმათ 0-დან 3 წლამდე, რომ ხო, ნუ ესა პირადის პირადობები მოატანინა რა, რომ ესაო რა ქვია, ხმა უნდა მისცეთ მიშას 5 ნომერს, 5 ნომერი უნდა შემოხაზეთო. მე ახლა ხელში მიჭირავს ის წერილები, რომელიც პატიმრებმა ფანჯრებიდან გადმოგვიყარეს ჟურნალისტებს. კონკრეტულად მაესტროს გამოუგზავნეს ჩამონათვალი იმ გვარებისა, რომლებიც ახორციელებდნენ და ზოგიერთი მათგანი დღემდე რჩება ციხის პერიმეტრზე. ესენი გახლავთ: მახო ღვინიაშვილი, მეტრეველი გიორგი, ხვიჩა ნეკარაშვილი, რუსლან ჭითანავა, ლაშა ტყემალაძე, ბესო მელაძე, მამუკა წერია მხოლოდ სახელი. ეს ამ სიას ჩვენ 9 საათიან გამოშვებაში უფრო დაზუსტებით შემოგთავაზებთ, რაც შეეხება პატიმრებს, რომელთა ჯანმრთელობის მდგომარეობაც არ არის კარგი. აქ არიან პატიმრები, რომელთაც აწუხებთ ძალიან მძიმე და რომელთაც ძალიან მძიმე დაავადებები აქვთ. ისინი ჩივიან, რომ არ მიეწოდებათ საჭირო მედიკამენტები და ითხოვენ სასწრაფოდ შველას. ზოგიერთი მათგანი 21 წლის არის და ისინი ამბობენ, რომ 21 წლის ასაკში ნახევარი სიცოცხლე აღარ აქვთ. პროკურორი ჯანკვიტაძე აგრეთვე გამაქრონიკეს ახალგაზრდა ბიჭი ტუბერკულოზის ქრონიკული მაქვს, რუღება მაქვს მარჯვენა ფილზე. ორ წლიან კურსში ვიზივარ, თან გარანტიას ვერ გაძლევენ ექიმები ისეთ რამეზე გაწერდნენ საბუძახელს, თუ მოკვდები პასუხისგებლები არ არის. ისეთი წამლების გვალეულები, რომელიც მკურნალობიდან ამოღებულია ხალხო საერთოდ, არსად მაგით არ ამკურნალებს მაგწამლებს და
განკურალებენ 20 კაკალს ამაშო მოხცემი დღეში ნემსიკეთემი პარაშოქს და თან კდები ისეთი ბაზგიშობა ქთიშავს შეწამლებია მთელ ჯამთველობას გიგრის არც ვიტამინებს გაძლევენ არც კვება გაქვს არც აერიგა შესაბამისი პირობები რომ მიიღო იქ კვება ყველაფერი აერიგინა რომ ამწავლებს რომ დალო არანაირი პირობები ხოცავენ ესე როგორც პლენებს და როგორც ტყეებს ჩვენ ვითხოვთ ტუბზონას ტუბერკულოზთან დაწესებული ზონას გადის ჩვენი პატიმარი გარეთ თავის შობელს ხდება ეუბნება რომ ესე შიმშილოქთო და ტოღოში გამოდის მაგის მერე ის ქალბატონი რომ გაბძანდა გარე და რო უთხრა მედიის წარმომადგენლებს რომ ესე შიმშილობს მეცამეტე კამერაო მაგის მერე გამოდის ტოღოში გარეთ და ეუბნება რომ არავინ ციხეში არ შიმშილობს მაგის მერე ამოიკერა ამ კაცმა პირა ეს სამი დღე არის ეს ყველაფერი გაჩერდა რა ვინებიც იყვნენ და ვინებიც ქცენდნენ და იმოშებოდნენ ეს დღეები აღარ მუშაობენ მეცამეტე კამერა ორი დღეა შიმშილობს დღეს კიდე ტუხუში გამოდის და ნაგლად იტყუება რომ არაფერი არ ხდებაო არავინ შიმშილობს რატო იტყუება მაგიტო დავიღეთ ჩვენმა კამერა შიმშილო რომ სიმართლე გავიდეს აქედან ყოველთვის ყველანაირად ელემენტარული ჯერ ჰიგიენური გვინდა ლეიბები შეგვიცვალონ ერთი ხუთი წელია ეს ლეიბები თითქმის კინაზე წივარ ხალხი არ დაიშალოს უცხო და წავა საქმე რა დადო გემუქრებიან მუქარა ეხლა პირად არავინ გემოკ ეგრე მოხდება არ უნდა ეხლა მაგას მეორე ხალხმა შიმშილი დაიწყო გამომოცხადე შიმშილი პირია მოიკერეს პატიმრები რვა კაც რო მეტრა მეტრაზე ტუალეტში დაგავწდები როგორ გინდა ეხლა ადამიანები ვართ ხო იმენას სულში გაფუტხებელ და და მედია რო წავა მერე იგივეს გავაკეთე განაშენა რა თქმა უნდა შპონკების ქოშყრიდნენ 6 კაც 8 კაც თელ კამერას თელი ღამე ტუალეტში გვათენებინებდნენ ყველა პატიმარ 3500 კაც ტუალეტებში ვათენებდით ტუალეტებში პარაშაში ვათენებდით დღე არ გვაწენდა და აი მაგათ ხათუნა გამახრელიდან რა მოდიოდა ჩუმათ ვიყავით შიში ხმას ვინ ამოიღებდა ტელეფონში ვერ იტყოდი რომ რაღაცუც აქცევებდნენ აერში და აღარ ვარდებოდი აერიდან არავი ბესო მელაძია პირველ რიგში დასაჭერის დაბალი ვირთხა ის დაიჭირა და მოაშორეთ მიეწი საჟელი გლდანის ნომერ მერვე დაწესებულებაში სასჯელს იხდის პატიმარი გიორგი ჩიხლაძე, რომლის ადვოკატიც დღეს მედიის წარმომადგენლებს გაესაუბრა და მან ექსკლუზიური მასალა მოგვაწოდა. გიორგი ჩიხლაძის ადვოკატი აცხადებს, რომ მის დაცვის ქვეშ მყოფმა პირმა პირველად გადაწყვიტა, რომ მედიისთვის საჯარო გახდეს ის ინფორმაცია, რომელსაც აქამდე მალავდა, ხოლო არგუმენტი თუ რატომ მალავდა ის იყო, რომ მას ეშინოდა, მას აშინებდნენ, რომ მის სიცოცხლე საფრთხე ებოდა, თუმცა მედიაში გასული კადრების შემდეგ გიორგი ჩიხლაძემ გადაწყვიტა, რომ გაასაჯაროს და ის პირდაპირ ბრალდებს დათა ახალაიას მასზე ზეწოლაში. გიორგი ჩიხლაძე გახლავთ ირაკლი ოქრუაშვილის პირადი მძღოლი, მისი ნათესავი, რომელიც სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით იყო თავის დროზე დაკავებული და სწორედ ირაკლი ოქრუაშვილზე დამატებითი ფაქტების დასახელებისთვის მას თხოვდნენ, რომ მიეცა ჩვენება, რის დროსაც პირადად დათა ახალაია იყენებდა სხვადასხვა ზომებს, რომელიც პატიმრის სიცოცხლეს საცემუქრებოდაო, ასე ყვება თავად პატიმრის ადვოკატი და ასევე როგორც გიორგი ჩიხლაძე იტყობინება ციხეში და პერიმეტრიდან და თა ახალაიას პირადად უთქვამს მისთვის ერთ-ერთი გახმაურებული მკვლელობის, კერძოდ გურამ შარაძის მკვლელობის შესახებ. 2011 წლის 30 ივნის ის შეიყვანეს პირდაპირ დათა ახალაიას კაბინეტში. პირდაპირ უშუალოდ კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის შენობაში მის კაბინეტში. დათა ახალაია იყო ნარკოტიკული ზემოქმედების ქვეშ, რაღაც თრობის ქვეშ, ნარკოტიკული ზემოქმედების ქვეშ. ის პირდაპირ მივიდა და უთხრა, რომ შენ ჩვენ რაც გაგვაჩნია ინფორმაცია და რაც ვიცით ეს ჩვენთვის საკმარისი არ არის. ამიტომ შენ უნდა გვითხრა იმაზე მეტი, ვინაიდან შენ ხარ ყველაზე დაახლოებული ამ ჯგუფის ორგანიზატორი და უნდა გვითხრა ყველა ინფორმაცია რაც ხდება, რას გვიპირებდი და რა ხდებოდა რეალურად ირაკლი ოქრუაშვილთან დაკავშირებით და სწორედ დაიწყო მასზე ძალადობისა და წამების განხორციელება. ხო იცი ვინცა ვარ და რისი გამკეთებელიც ვარ. ამიტომ როგორც მე დავგეგმე გურამ შარაძის მკვლელობა და მოკალი ისე გაგასაღებ შესაწყალო. ეს დათა ახალაიამ უთხრა პირდაპირ, დათა ახალაიამ უთხრა პირდაპირ ჩემი დაცვის ქვეშ მყოფ გიორგი ჩიხლაძეს. რაღაცა პლაკონჩი კი ამოიღო, უბრალოდ ესე შემასხაო იმაში სახეში, გამოიწვიაო ჩემი ცნობიერების დაკარგვა კი არა რეალურად, ჩემი სხეულის გაუმტკინვარება. ანუ რეალურად მე სხეულს ვეღარ ვგრძნობდიო.
გიორგი ჩეხლაძე ითხოვს, რომ დათა ახალაიას წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღიძრეს და ამ საქმით გამოძიება დაინტერესდეს, თუმცა პატიმარი საუბრობს იმაზეც, რომ მას საფრთხე ემუქრება ციხის შიდა ტერიტორიაზე და ამიტომ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას, ასევე სახალხო დამცველის აპარატსაც მოუწოდებს, რომ მისი საქმით დაინტერესდნენ და მიაქციონ ყურადღება. რაც შეეხება დანარჩენ პატიმრებს, ისინი დღეს მათი ნაწილი დღეს შიმშილობდა, თუმცა საპატრიარქოდან მოსულმა სასულიერო პირებმა მას თხუმად თხოვეს, რომ პატრიარქის მოწოდებით შეწყვიტონ შიმშილობა, ხოლო ამ საქმეების შესახებ საჯარო გახდება ინფორმაცია მედიის საშუალებით და მე თქვენ უკვე მოგაწოდეთ ყველა ის ინფორმაცია, რაზეც ჩვენ პატიმრებმა გვესაუბრეს შიგნით შეხვედრისას. პირდაპირ ეთერში თიკა ანდღულაძე საუბრობდა.